როდესაც განვიხილავდით იმ სტიმულაციას, რომელიც საჭიროა ხანგრძლივი პოტენციაციის გამოსაწვევად, აღნიშნე, რომ ორი განსხვავებული პროტოკოლი გამოიყენება ძირითადად. და ერთ-ერთი მათგანი არის ეგრეთ წოდებული თეტა აფეთქების სტიმულაცია, რომელიც იმაში მდგომარეობს, რომ შედგება 100 ჰერცით მინიჭებული ასე ვთქვათ სტიმულების ფეთქებებისგან და ასეთი აფეთქებები ჯამში იეწოდება განსაზღვრულ გზას დაახლოებით 5 ჰერცი სიხშირით და აქედან მოდის სახელწოდებაც. რემი და სპრასტონი დაინტერესდნენ, აუცილებლობა იყო თუ არა იმისა, რომ აი ეს აფეთქებითი სტიმულაცია ჯერადად ყოფილიყო მიწოდებული განსაზღვრულ პროექციებზე ხანგრძლივი პოტენციაციის ინდუქციის მიზნით. და მათ შეამოწმეს შაფერის კოლატერალების სინაფსები, რომელიც წარმოიქმნება სიირთიველის პირამიდულ ნეირონებზე, და ნახეს, რომ სულაც არ არის აუცილებელი ფეთქებადი სტიმულაცია მაინც და მაინც ჯერადად მიეწოდოს ნეირონებს. არამედ ერთი ფეთქებადი სტიმულაციაც კი განსაზღვრულ პირობებში, კერძოდ უმეტეს შემთხვევაში მათ მიერ ჩატარებულ ცდებში, ანათლები ყოველთვის იყო დეზინჰიბირებული, ანუ დაბლოკილი იყო გაემერგული გადაცემა, ერთხელად, ერთჯერად უკაცრავად ფეთქებად სტიმულაციასაც ჰქონდა იმის უნარი, რომ გამოეწვია ხანგრძლივი პოტენციაცია. და ხანგრძლივი პოტენციაციის ჩაწერა შესაძლებელი იყო როგორც ინტრაცელულარულად თლიანი უჯრედის პეჩკლემპის გზით, ასევე ექსტრაცელულარული ველის პოტენციალების რეგისტრაციის გზით. და სწორედ ეს არის ნაჩვენები აღნიშნულ სურათზე, სადაც თქვენ კარგად შეგიძლიათ დაინახოთ, რომ როგორც ინტრაცელულარული, ასევე ექსტრაცელულარული ჩანაწერი აჩვენებს, რომ ერთხელობრივი ფეთქებადი სტიმულაცია იწვევს ხანგრძლივ პოტენციაციას. თვითონ ფეთქებადი სტიმულაცია თუ რა პასუხს იწვევს უჯრედში, უჯრედის შიგნით და ველის პოტენციალებისთვის, ნაჩვენებია აი ამ სურათის ამ ნაწილზე. ანუ ფაქტიურად, როდესაც მოხდა ასე ვთქვათ სტატისტიკური ანალიზი, ნახეს, რომ როგორც საკუთრი ინტრაცელულარული ამაგზნებელი პოსტსინაფსური პოტენციალისთვის, ისევე ველის ამაგზნებელი პოსტსინაფსური პოტენციალის შემთხვევაში ადგილი ჰქონდა ხანგრძლივი პოტენციაციის გამოწვევას, ანუ 20 წუთის შემდგომ პასუხები ფონთან შედარებით მნიშვნელოვნად იყო გაზრდილი. და უფრო მეტიც, ეს გაზრდილი ინტენსივობა პასუხებისა შენარჩუნებული იყო 2 საათის შემდგომაც კი. ეხლა ცხადია ჩნდა შეკითხვა, რა უდევს იმას საფუძვლად, რომ ერთხელადი ფეთქებადი სტიმულაცია საკმარისია იმისთვის, რომ მოხდეს ხანგრძლივი პოტენციაციის ჩამოყალიბება. ეხლა თქვენ უკვე კარგად მოგეხსენებათ ის ფაქტი, რომ შაფერის კოლატერალების სინაფსებში ხანგრძლივი პოტენციაცია NMDA რეცეპტორების აქტივობაზეა დამოკიდებული. NMDA რეცეპტორების გააქტივებას კი სჭირდება მემბრანის საკმარისად ძლიერი დეპოლარიზაცია. და რა შეიძლება, რა პროცესებმა შეიძლება გამოიწვიოს
აღნიშნული ძლიერი დეპოლარიზაცია, ვთქვათ, იგივე ერთხელობრივი ფეთქებადი განმოხტვის მინიჭებისას. ერთი ის, რომ შესაძლოა აქტივდებოდნენ თვითონ გლუტამატერგული არხები ისე, რომ ძალიან ინტენსიურად მოხდეს ნატრიუმის იონების შესვლა უჯრედში შიგნით და ამან გამოიწვიოს საკმარისი ინტენსივობის დეპოლარიზაცია. ასევე შესაძლოა ის დაკავშირებული იყოს მოქმედების პოტენციალთან, რომელიც, ვთქვათ, დენდრიტებისკენ ვრცელდება რეტროგრადული გავრცელების გზით და ცხადია მოქმედების პოტენციალიც მიუხედავად იმისა, რომ, ვთქვათ, ის კლებადი ამპლიტუდით ვრცელდება აღნიშნული მიმართულებით, შესაძლოა საკმარისი იყოს იმისთვის, რომ მოხდეს დენდრიტების სათანადო დონეზე დეპოლარიზაცია. ან მესამე, ეს შესაძლოა დაკავშირებული იყოს დენდრიტული სპაიკების აღმოცენებასთან. ეს იდეა, რომ შემოწმებინათ, განახორციელეს პირამიდული სიერთიველის, პირამიდული ნეირონების ინტრაცელულ, უფრო სწორედ პეჩკლებით რეგისტრაცია და პეჩის პიპეტს უკავშირებდნენ პირამიდული ნეირონის სომას. და ანუ ფაქტიურად სომაზე კეთდებოდა მთლიანი უჯრედის პეჩი. იმისთვის, რომ შემოწმებინათ, უკან გავრცელებად მოქმედების პოტენციალს ჰქონდა თუ არა რაიმე როლი ხანგრძლივი პოტენციაციის აღმოცენებაში, მიმართეს ტეტროდოტოქსინის გამოყენებას, რომელმაც დაბლოკა პოტენციალ დამოკიდებული ნატრიუმის არხები და შესაბამისად დაბლოკა მოქმედების პოტენციალის აღმოცენებაც. და აღმოჩნდა, რომ უჯრედების რაღაცა ნაწილში მაინც ჰქონდა ადგილი ხანგრძლივი პოტენციაციის ინდუცირებას, ხოლო ნაწილში კი მსგავსი რამ არ შეიმჩნეოდა. როდესაც დააკვირდნენ და გაანალიზეს თვითონ აი ამ ერთხელობრივი აფეთქების ფონზე რა ემართებოდა პასუხებს, უჯრედულ პასუხებს, ნახეს, რომ იმ უჯრედებში, სადაც ადგილი ჰქონდა ხანგრძლივი პოტენციაციის ჩამოყალიბებას, აი ამ ფეთქებადი სტიმულაციის დროს აღმოცენდებოდა პატარა სპაიკები, რომელსაც მათ სპაიკლეტები უწოდეს. და იმ უჯრედებში, რომელშიც მსგავსი ტიპის სპაიკლეტები არ აღირიცხებოდა, არავითარი ხანგრძლივი პოტენციაცია არ შეინიშნებოდა, რაც ძალიან კარგად არის გამოხატული სურათის აი ამ ნაწილზე გრაფიკულად. ეხლა ცხადია დგა კითხვა. კი, ანუ სავარაუდო იყო ის, რომ ის სპაიკლეტები, რომელიც ჩაწერეს სომაში, უნდა ყოფილიყო დენდრიტული წარმოშობის, მაგრამ მაინც რომ გადაემოწმებინათ აღნიშნული იდეა, გააკეთეს ერთი უჯრედის ორ სხვადასხვა უბანზე თლიანი უჯრედის კონფიგურაციით პეჩი. კერძოდ, პეჩის პიპეტები დააკავშირეს საკუთრივ სომას პირამიდული ნეირონისა და დენდრიტს. კვლავ მიმდინარეობდა, რა თქმა უნდა, შაფერის კოლატერალების სტიმულაცია და ისევ და ისევ ტეტროდოტოქსინი ემატებოდა უჯრედებს, რომ გამორიცხული ყოფილიყო რეტროგრადულად გავრცელებული მოქმედების პოტენციალი. და ნახეს აი ამ ორ წერტილში ჩანაწერების შედარებისას, რომ ერთი, ესე იგი სპაიკლეტები, რომელიც აღმოცენდებოდა დენდრიტულ ნაწილში, იყო უფრო მაღალი ამპლიტუდის, ვიდრე ისინი, რომელიც რეგისტრირდებოდა სომის უბანში. და თანაც დეპოლარიზაცია დენდრიტების უბანში
მიმდინარე ჩანაწერში უფრო სწრაფი იყო ვიდრე სომის უბანში გაკეთებულ ჩანაწერში. ამას ასე დაყრდნობით გააკეთეს დასკვნა, რომ შესაბამისად, ესე იგი, ადგილი უნდა ჰქონდეს აღნიშნული სპაიკლეტების დენდრიტებში აღმოცენებას და სწორედ დენდრიტული სპაიკლეტებია პასუხისმგებელი ერთხელობრივი ფეთქებადის სტიმულაციის ფონზე ხანგრძლივი პოტენციაციის აღცენების. ეხლა შემდეგი კითხვა, რომელიც აღნიშნულმა მეცნიერებმა დაუსვეს თავის თავს კვლევაში, იყო ის, თუ რამდენად შესავლის სპეციფიკური იყო აღნიშნული მოვლენა. ანუ იყო თუ არა პოტენციაცია რაღაც ლოკალიზებული იმ სინაფსებში, რომლის ეს სტიმულაცია ხდებოდა ასეთი ერთხელობრივი ფეთქებადი სტიმულაციის სახით, თუ ის უფრო ვრცელდებოდა მეზობელ სინაფსებში. ამის შესამოწმებლად სხვადასხვა უბანში, კერძოდ ისეთ ნაწილებში სტრატუმ რადიატუმისა სიერთი ველის, რომელიც უკავშირდებოდა, რომელში გამავალი შაფერის კოლატერალების ბოჭკოებიც უკავშირდებოდნენ შედარებით უფრო დისტალურ უბანს, მედიალურ უბანს და პროქსიმალურ უბანს სიერთი ნეირონის აპიკალური დენდრიტებისა, მოათავსეს სხვადასხვა გამაღიზიანებელი ელექტროდები. და მხოლოდ შუა უბანში მოთავსებულ სტიმულატორულ ელექტროდს აწვდიდნენ ასეთ სპეციფიკურ ფეთქებად განმოხტვას. და აღმოჩნდა, რომ პოტენციაცია მიმდინარეობდა მხოლოდ და მხოლოდ აი ამ შუა უბნის სინაფსებში, ხოლო დისტალური და პროქსიმალური უბნის სინაფსებში არავითარი არც პოტენციაცია და არც დეპრესია არ შეინიშნებოდა. რაც იმაზე მიუთითებს, რომ და ეს სტატისტიკურად სარწმუნო მონაცემი იყო. და ეს ხადია მიუთითებდა იმაზე, რომ აი თვითონ ფენომენი, რომ ერთხელობრივი ფეთქებადი განმოხტვა იწვევს ხანგრძლივ პოტენციაციას, არის შესავლის სპეციფიკური ხასიათის. ანუ მხოლოდ და მხოლოდ იმ სინაფსებში აღმოცენდება აღნიშნული მოვლენა, რომელიც აი ამ სახის სტიმულაციით გაღიზიანებული ბოჭკოებით წარმოიქმნება. ეხლა ზემოთკვე ვახსენე ერთი მომენტი, რომ ანათლები, რომლებშიც მიმდინარეობდა ეს კვლევა, იყო დეზინჰიბირებული. ბუნებრივია გაჩნდა კითხვა, იყო თუ არა რაიმე კორელაცია აი ამ დეზინჰიბირებასა და თვითონ ფენომენს შორის, ანუ ერთხელობრივი ფეთქებადი განმოხტვით ხანგრძლივი პოტენციაციის აღმოცენებას შორის. და ეს რომ შემოწმებინათ, ისევ და ისევ განახორციელეს ინტრაცელულარული რეგისტრაცია მთლიანი უჯრედის კონფიგურაციის პეჩკლიმპის მიდგომით და ნახეს, რომ არა დეზინჰიბირებულ ანათლებში, ანუ იქ სადაც არ იყო დამატებული ესე იგი ფარმაკოლოგიური პრეპარატი, რომელიც აბლოკირებდა გაემერგულ გადაცემას, ასევე ჰქონდა ადგილი ხანგრძლივი პოტენციაციის აღმოცენებას. მაგრამ თვითონ პოტენციაციის ინტენსივობა გაცილებით უფრო დაბალი იყო ვიდრე დეზინჰიბირებულ ანათლებში. და განსხვავება ამ ორ შემთხვევას შორის იყო სტატისტიკურად სარწმუნო. ანუ ფაქტიურად ამ კვლევის საფუძველზე გაკეთდა შემდეგი დასკვნა, რომ უჯრედები
пирамидული нейронები, სიერთი ველის, რომლებიც წარმოქმნიან ინტენსიურად დენდრიტულ სპაიკლეტებს, შესაძლოა მათში განხორციელდეს ხანგრძლივი პოტენციაცია მხოლოდ ერთხელობრივი ფეთქებადი სტიმულაციის ფონზე. და როდესაც ინჰიბირება არის მოხსნილი, ანუ დეზინჰიბირების პირობებში წარმოქმნილი ხანგრძლივი პოტენციაცია უფრო ძლიერია ვიდრე ინჰიბირებულ სიტუაციაში.